ზუსტი მისამართები, ზუსტი აქცენტები, რაც ფილმს აკეთებს საერთოდ გენიალურ ხდის ფილმს. შემის აზრით სიტყვა გენიალური სულ არ არის გადამეტებული რა სიტყვა. მე მგონი ქართული კინოს ისტორიაში მაგარი ფილმი გაჩნდა. აი ამ ფილმით ეს აუცილებლია. მიხარია რომ ქართულმა კულტურის სამინისტრომ ესტონეთის რაღაცა თანამშრომლობის ხარჯზე შექმნეს და გაგვიტოვეს ეს არაჩვეულებრივად მაგარი ფილმი. ჩემი აზრით შედევრი.